სოფელში სადაც გამგებელს ღია დაუპირისპირდნენ, დღეს საპროტესტო აქცია მოეწყო გორისელების მოსახლეობა. გორისელების ნაწილმა რიტუალების სასახლის აშენება გააპროტესტა და სანაცვლოდ წყლისა და გზის პრობლემის გადაჭრა მოითხოვა. გორისელების ნაწილისთვის რიტუალების სასახლისთვის შერჩეული ტერიტორიაც მიუღებელია. ისინი აცხადებენ, რომ ეს ადგილი ქართული მწერლისა და პუბლიცისტის გიორგი წერეთლის საკუთრება იყო და მომავალში იქ მწერლის სახლ-მუზეუმი უნდა განთავსდეს. მოგვიანებით აქციაზე თავად რაიონის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე მივიდა, ის დაჰკირდა, რომ უმრავლესობა წინააღმდეგ იქნება რიტუალების სახლის სოფელში. ჯერ ერთი რო სოფელს არაფერში არ ჭირდება დარბაზი, მეორეც ეს არის გიორგი წერეთლის სახლ-მუზეუმისთვის გამოყოფილი ადგილი. ესეთი ღირსეული პიროვნება მართლა როგორც გორისას ყავდა და ესეთი გამორჩეული ადამიანი არ შეიძლება რომ თვითონ საჩხერის სიამაყეა, მარტო ჩემი ოჯახის სიამაყე არ არის. 3000 წელს ბიუჯეტი უნდა გადაყვეს ამ დარბაზს. ესეთი დარბაზები არის ამ რაიონში მილიონობით. ან სოფელში ვერ ნახავ ვერც ოცხას რომ ვეგუნდოდ ეს დარბაზი. დღეს მე შევხედე ხალხის ნაწილს, ზადავარ გადავხედო ამ გადაწყვეტილებას და სოფელი გადაწყვეტილებასაც მიიღებს, იმას დაუჭირო მხარი.